მაღლივი კორპუსები ზღვის ხედის ნაცვლად და მახინჯაური ჩაბეტონების საფრთხის წინაშე. მას შემდეგ, რაც ბათუმში მშენებლობისთვის ადგილი პრაქტიკულად აღარ დარჩა, დეველოპერებმა ახალი ბიზნეს ინტერესებით ქალაქის შემოგარენში გადაინაცვლეს. არეალში მოხვდა მწვანე კონცხი და მახინჯაური. ადგილები, რომლებსაც უცხო ქვეყნის მოქალაქეები იმიტომ სტუმრობენ, რომ ირგვლივ სიმწვანეა. დაკარგავს თუ არა ტერიტორია იმ ხილფს, რაც დღემდე ჯერ კიდევ შემორჩენილია. ნახოთ სიუჟეტი. ეს მახინჯაურია, ერთდროს სიმწვანეში ჩაფლულ, მიმზიდველ და ცნობილ კურორტზე დღეს მხოლოდ მიმდინარე ახლად დაწყებული თუ ცოტა ხნის წინ დასრულებული მშენებლობებია. ტვერი, ხმაური, ბეტონის ჯუნგლები, მახინჯაურის ყოველდღიურობაა. ადგილობრივები ამბობენ, რომ ბალნეოლოგიური კურორტის უნიკალურობა დღეს უკვე დაკარგულია. მე ნამდვილად არ მომწონს. უჰაერო სივრცეა ყველგან ჩამოწოლილი ამდენი მშენებლობიდან გამომდინარე. არ ვიცი, ამას აღარც აღარაფერი აღარ ეშველება მგონი. მე რა ვიცი, რაფერს აწყობენ, ისე აკეთებენ ხალხი, საერთოდ არ უსმენენ მაგ. წვანე იყო ეს. თავისთავად სიმწვანეს არაფერი არ ჯობია. არ მომწონს დედა, მაგრამ მე სადაც ცხოვრობ, ჩაქში დინარის პირზე ვარ, ვინმე არ მაწუხებს არ შენებლობით და არც არაფრით. მაგრამ რო არაფერი არ ვარკა, ეს ყველაფერი ემჩნევა იმას. თითქმის იდენტური პოზიცია აქვთ მახინჯაურის სტუმრებსაც. ადგილი, რომელსაც ტურისტები იმიტომ სტუმრობენ, რომ ხედი ზღვისაა, გარემო მწვანე, სივრცე ღია და ჰაერისუფთა, დღეს უკვე ჩაბეტონების ტენდენციის პირისპირაა. და მთვალიერებლები ამბობენ, რომ ის, რის გამოც ჩამოდიოდნენ, თითქმის გაქრობის პირასაა. ну давайте ха мне гони майнц არ არის მოსაწყობი ჯობია სიმწვანე корпуსებს და ბეტონებს ჯობია სიმწვანე და სუფთაი რა თქმა უნდა სიმწვანე უკეთესია აქ სულ ხმაური და მტვერია განვითარება კარგია თუმცა არა ამ დროს და არა კურორტის გადაგვარების ფასად შესაძლოა აშენო რამდენიმე корпуსი მაგრამ ასეთი დაუსრულებელი მშენებლობები და ყველგან корпуსები ნამდვილად არ მოსწონს ამიტომაც ჩვენ ზევით კერძო სახლში ვართ სადაც ბუნება და სიმწვანე ჯერ კიდევ შემორჩენილია ადგილობრივების ნაწილ სიმწვანე მოსწონს, თუმცა ქაოტურ მშენებლობებს კამერის წინ მაინც ამართლებს. ამბობენ, რომ მშენებლობები დასაქმების პერსპექტივაა. ნაწილს მაღლივი კორპუსები მისაღები მხოლოდ მახინჯაურის ცენტრალურ ნაწილში ჰქონია. ძალიან ლამაზია. უფრო ახდება და ძალიან მოგწონს. ანუ ეს ჩაბეტონება უკეთესია ვიდრე სიმწვანე? უფრო მოგწონს? სიმწვანეა ხლა და ცენტრი ადგილებში. ცენტრი ადგილებში ძალიან მისაღებია. სიმწვანეც ჯობია, მაგრამ ესეც კარგია. უფრო გასული ვართ ოჯახიდან, დასაქმებულია ხალხი, საცხოვრებელი ადგილი შეიძლება ტურისტული მდგომარეობაც უკეთესი ხდება და რა ვიცი. აი წაი არ მაინტერესებს ვინ რა აშენო. რა ჯიგები დაინტერესებდა. რანაირადაც არ უნდა შევხედოთ ჩაბეტონება, რომ გარდაუვალია თუ მშენებლობა ამ ტემპებით გაგრძელდება ფაქტია. ამაზე ღია საუბრობს ოპოზიცია. საკრებულოს დეპუტატი ნოდარ დუმბაძე ამბობს, რომ მწვანე კონცხსა და მახინჯაურში მაღლივი კორპუსების აგება მიუღებელია. ეკოსაფრთხეებზე საუბრობს ეკოლოგი. ფაქტია, რომ ზღვის ზონე ახლო მდებარე ტერიტორიაზე უფრო დიდი მოთხოვნა, აქედან გამომდინარე სხვა გზა არჩება, რომ მიმდებარე პერიფერიულ ზონებიც უნდა იქნეს ათვისებული, მას შემდეგ რაც ბათუმი ბოლომდე დააბეტონეს, როგორც ჩანს დეველოპერები გადადიან ჩაგვზე მახინჯაურში, ხელვაჩაურის ქობულეთის მუნიციპალიტეტებში იქაური ზღვისპირა ზოლის საბოლოოდ ჩასაბეტონებლად დასამახინჯება. არ არის ქარის ინსოლაცია, არ არის ქარის მოძრაობა და საბოლოო ჯამში ვხედავთ იმას, რომ სულ უახლოეს პერიოდში ამ ქალაქში რეალურად არ ამხოლოდ გადაადგილება, სუნთქაც კი საკმაოდ გართულდება რაღაც კონკრეტულ ტერიტორიებზე. სამწუხარო რეალობაა ის მიმდინარე მშენებლობები ქალაქში რაც ხდება. მე მეხუთე მოწვევის საკრებულოს წევრი ვარ და მე არ მახსენდება იმდენი კაური კოეფიციენტის გარდა, რომელიც ამ მოწვევის საკრებულოს გამოაქვს. არ არსებობს საკრებულოს სტომა, სადაც 3-4 საკითხი არ იყოს, სადაც კაური კოეფიციენტის გაზეთთან დაკავშირებით არის საუბარი. მე არა ვარ პროფესიონალი არქიტექტურული ხრივ, მაგრამ ვიზუალურად რაც ჩანს, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც არის მახინჯაურში და არა მარტო მახინჯაურში. რის საფუძველზე გასცემს ბათუმის მერია მახინჯაურში მაღლივი კორპუსების მშენებლობის ნებართვებს ვერ გავარკვიეთ, რადგან თვითმმართველობამ სატელევიზიო კომენტარის გაკეთება არც დღეს ისურვა. SMS-ის სახით კი მოგწერეს, რომ მშენებლობის ნებართვები მოქმედი კანონმდებლობისა და მოქმედი ქალაქ მშენებლობითი დოკუმენტის საფუძველზე გაიცემა.